ის კი არ არის ბიჭობა, რო გამაგრებდნენ მაგრობდე, ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, თავის თავად ვარგობდე. არც ის მგონია ბიჭობა, ვისაც ერევი აღრჩობდე, ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, რომ სხვის დამრჩვალსას წამლობდე. მითხარ ვის უთქვამ ბიჭობად, დამჩაგრელებსას წალობდე, აბა ბიჭობა ის არის დაჩაგრულთათვის წვალობდე. არც რა ბიჭობა ეგ არის, მაძღარი მღერბე გალობდე. თავი მოგქონდე სხვებზე და ამის გამო უშარობდე. გოსნობას არ ვის აცლიდე, მუდამ ყვეხდე და ცხარობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, მშიერ მწყულვარს გალობდე. Thank you.